ორის შპს ტელეკომპანია საქართველოს წარმომადგენლების და წარმომადგენლების შუამდგომლობა მოსამართლე შორინა ყაველაშვილის აცილების თაობაზე. თქვენთვის ცნობილია, რომ სასამართლომ დაასრულა მოცემული საქმის განხილვა. დღეს ჩვენ უნდა გამოვაცხადოთ გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილი და ამდენად მოცემული შუამდგომლობა დარჩება განუხილველად. რაც შეეხება გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილს, სასამართლო გამოგიცხადებთ მას. სასამართლომ შემდეგი შემადგენლობით მოსამართლეები ნატალია ნაზღაიძე, შორენა ყაველაშვილი, ნათია გუჯაბიძე განიხილა ლევან ყარამანიშვილის, გიორგი ყარამანიშვილის, ნინო ნიჟარაძის, შპს ტელეკომპანია საქართველოს, შპს ჰაიდელბერგცემენტ ჯორჯიას სააპელაციო საჩივრები, მოწინააღმდეგე მხარე შპს პანორამა და ქიბარ ხალვაში და მიიღო შემდეგი გადაწყვეტილება. ლევან ყარამანიშვილის, გიორგი ყარამანიშვილის, ნინო ნიჟარაძის, შპს ტელეკომპანია საქართველოს, შპს ჰაიდელბერგცემენტ ჯორჯიას სააპელაციო საჩივრები არ დაკმაყოფილდეს, უცვლელად დარჩეს თბილისის საქალაქო სასამართლოს სამოქალაქო საქმეთა კოლეგიის 2015 წლის 3 ნოემბრის გადაწყვეტილება. განჩინება შეიძლება გასაჩივდეს საქართველოს უზენაეს სასამართლოში მისი სარეზოლუციო ნაწილის მე-5 პუნქტით გათვალისწინებული წესების დაცვით დასაბუთებული განჩინების აშლის ჩაბარებიდან 21 დღის ვადაში თბილისის სააპელაციო სასამართლოს სამოქალაქო საქმეთა პალატაში საკასაციო საჩივრის წარდგენის გზით. განჩინების გასაჩივრების მსურველი მხარე თუ ეს ეცრება განჩინების გამოცხადებას ან მისთვის ცნობილია განჩინების გამოცხადების თარიღი, ვალდებულია განჩინების სარეზოლუციო ნაწილის გამოცხადებიდან არა უადრეს 20 და არა უგვიანეს 30 დღისა გამოცხადდეს თბილისის სააპელაციო სასამართლოში და ჩაიბაროს გადაწყვეტილების ასლი. წინამდებ შემთხვევაში გასაჩივრების ვადისაფლა დაიწყება განჩინების გამოცხადებიდან 30 დღეს. დასაბუთებულ განჩინებას სასამართლო ჩაგაბარებს. თქვენთვის ცნობილია გასაჩივრების წესი, მისი ჩაბარების წესი და განჩინების დასაბუთებულ ვარიანტში აისახება სასამართლოს შეფასებები. Спасибо.